აფხაზეთის ომის ვეტერანი ნინო ფოფხაძე მიხეილ სააკაშვილის დაკავებას და მოქმედი მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას ითხოვს. მისი განცხადებით პრეზიდენტის რეჟიმი მას და მის ოჯახს წლების განმავლობაში დევნიდა და არბევდა. ფოფხაძე ასევე აცხადებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილის დავალებით არაერთხელ დაარბიეს. რეზერვის ოფიცერი ნინო ფოფხაძე თავს პოლიტიკურ დევნილად მიიჩნევს და შიმშილობის დაწყებით იმუქრება. ბატონო ირაკლი ღარიბაშვილი ჯობია, თუ ვერ ართმავს თავს გადადგეს ჯობია. გადადგეს ბატონო ირაკლი ღარიბაშვილი. 28 წლის შეიძლება საქმეთა მინისტრი მე არ მჭიდება ოფიცერ თავს. თუ ესე ეყოლება მას აშვებული ის ნაცფაშისტი პოლიციელები, მე ნამდვილად არ მინდა ასეთი შეიძლება საქმეთა მინისტრი, რომელსაც არანაირი უფლება არ აქვს ჩემი დარბევის.